ვიფიქრე და მთელ მღვდელი. საქართველოსთვის თავი დადო შეგნებულად იმოდენა მტრისის. და თევდორე ბერის ქანდაკება საქართველოში არა? არის. სადაა? ახალი ქალაქი რომ მთავრდება, სოფელი ახალქალაქი კასპის რაიონში. მდინარე თეზმის დასაწყისში. მაგით აიყვანა თეოდორე მღვდელმა რკონისკენ და მერე შავწყალისკენ გადაიყვანა იქით. ხო, ეგ და რკონის მონასტერს ასწირ და იქ არის გაკეთებული ესეთი ეხლა ქვით არ არის. მგონი უფრო ან გრანიტი ან რაღაცა რა არის. ეგ მინახია ბიუსტი. ქანდაკება? ბიუსტია. ბიუსტი? ბიუსტია და ქვემოთ აწერია თეოდორე მღვდელი. ჩემი თვალით მინახია, სხვაგან არ მინახია. ადრე, დიდი ხნის წინ და მაშინ არ იყო არაფერი. არა, ეგ დააყენეს ალბათ შეიძლება ერთი 15 წლის წინ რა. ხო, მე ადრე ვიყავი. ხო და აი ამ ხელა არ არის, არის აი ერთ ადამიანს 50% მოუმატო, ნუ დაახლოებით აი ამ ხელა თავია რა, ბუნებაში რო არ ჩაკარგულიყო. ნუ მე არ ვიცი. ხო, არა, ეგ ერთი ძეგლი არის, მაგრამ მეტი არ მინახია, ერთი ის ვიცი რო არის და მეორე ეს. ხო. იმიტომ რომ ის აი ეს ფარნავაზის მე ის არის ძეგლი, ხო? მაგარი იქნება გიორგი მაზნიაშვილი. მაზნიაშვილის ძეგლი? დავეხმაროთ ამ პატიოსან კაცს და მთავარი არის ის რა ქვია, ანუ მოდი იცი რა გავაკეთოთ, აგერ გოგა გაგვეხმარება რა. აი გვიმასპინძლა ამან ამოგვიყვანა და ბანკის იმას ანგარიშს გაგიხსნით. გოგა გაგიხსნით შენ სახელზე რა. ხალხს აი მოგმართავთ რა, ვისაც გული შეტკივათ, ემიგრანტია თუ საქართველოს უბრალო მოქალაქეა, ვიცი ყველას გვიჭირს, მაგრამ ლალე რო ამ პატიოსან კაცს ჩაურიცხოთ, ხო ქვასაც მოიტანს, ქვის მოტანა ძვირი ჯდება? ესე იგი, აი ახლა ქუთაისიდან უნდა წამოვიღო, აქ აღარა აქვს ქვები, წყალში ჩაყარეს. სადაც არის იქ მანქანა ვერ მიდის და ქუთაისში ვიცი რომ კარიერია, კურსების გრანიტია. კურსების გრანიტი, ეგრე ვიცი და მე არა ვარ ნამყოფი იქ, ეგ გაგონილი მაქვს. მაგას გაგირკვევ, ქუთაისში მე მყავს ახლობლები რა, სკულპტორსაც ვიცნობ ერთ კაი კაცს და დაველაპარაკებ, თქვენც დაგალაპარაკებ. მთავარი ეხლა რომ ფული იყოს, თქვათ იმანა თქვას რომ მე აგერ არის ის ქვა და რაღაცა. ხო და კიდევ თვითონვე და თვითონვე ჩამოიტანეს და თვითონვე დააყენეს ვეყზე. თვით დიდი ისენი რო არა? ხო, კრანი რა რო აიღებს და თვითონვე მე დაბალი სამი ქვა მაინც დაეტევა იქ ხო, თვით მტვირთელი როა რა, დაიდო, მერე აიღო ჩამოდგა. და რო ჩამოდგამს უნდა გაასწოროს. ფეხზე დააყენოს. საპატრიარქო რამე არ გეხმარებათ? ხო, რას დამეხმარება. რათა კაცო, ქრისტიანი ხალხიაო გამიგონი.